Ficho. არის რომ დაუდგე გვერდზე ქართველი არის, დაუდგე გვერდზე სინდისის და დაუდგე გვერდზე მომავალი თაობის. რამეთუ ის რასაც აპირებენ თუ გაუვათ, შესაბამისად ისეთი პროცესები განვითარდება მომავალში, რაც შეეხება მთელ საქართველოს, ყველა შვილებს, მათ შორის იმ ადამიანების შვილებს, ვინც ახლა საერთოდ არ აპირებენ აქ მოსვლას, საერთოდ არ აწუხებთ ეს პრობლემა. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ ჩვენ ეს ისწავ თქვა, ეს არის ჩვენ. მაჩუს ისოლუციების არმატი. რა თქმა უნდა, კანონის წინაშე ყველა თანასწორია. განურჩევლად სოციალური კუთვნილებისა თუ პოლიტიკური შეხედულებებისა თუ დაკავებული თანამდებობებისა თუ სოციალურ ვითარებაში მისი პოზიციისა. აქ ლაპარაკია მხოლოდ იმაზე, სად იწყება თქვენი უფლებების რეალიზაცია, სად თავდება და ლახავს თუ არა იგი სხვათა უფლებებს. როდესაც საუბარია გეი აღლუმებზე, გეი აღლუმი აი ამ ადამიანების მიერ, რომლებიც აქ არიან რუსთაველზე ათასობით და ათასობით მოსულნი, აქ იქნება როგორც აგრესიული პროპაგანდა და მამნის ეგავლენა იმ მომავალ თაობაზე და იმ არასრულ წლებზე, რომლებიც წარმოადგენენ მათ შვილებს და შვილიშვილებს. ასე რომ თუ უფლებებზეა საუბარი, მაშინ გავმიჯნოთ ერთმანეთისაგან უფლებები, ინტერესები და ვალდებულები. სახელმწიფო ვალდებულია. ინტერესები, როგორც მოხდა რევოლუცია მარტების ეკატერინე ცოცხლების, ამჯერად ჩვენ ვიწყებთ რევოლუციას მამათმავლების წინააღმდეგ. ჩვენ არ დავწუხებთ საქართველოში მართლმადიდებლობას. ამ დაკარჯის სახლობ ქრისტე, კაცთა მოძმის ფარველი, აღდგენილი ოცნებებით ღვთის მოძმე ქართველი.